მთავრობის მიერ დამტკიცებული ტყისარგებლობის ახალი წესის მიხედვით, ტყისარგებლობის ისეთი სახეების, როგორიცაა ტყის არამერქნული რესურსები, მერქნიანი მცენარეების პროდუქტები და ხის მეორეხარისხოვანი მასალები, შესაბამისი ნებართვის გარეშე კომერციალიზაციის მიზნით გამოყენება აიკრძალა. Უფრო ნათლად რომ წარმოვიდგინოთ, პირადი მოხმარებისთვის კენგრის ან მაყვლის მოპოვება არ იკრძალება, მაგრამ თუ ამ რესურსების მოპოვება პირობითად კოოპერატივების მიერ შემდგომი რეალიზაციის მიზნით ხდება, ამას შესაბამისი ნებართვა დასჭირდება. Როგორც გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სატყეო დეპარტამენტში განმარტავენ, ახალი წესის ამოქმედება კონკრეტული არამერქნული ჯიშების დაცვის მიზნით ხორციელდება. Სატყეო დეპარტამენტის ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ ამ დრომდე 1000-მდე სახეობის არამერქნული რესურსის არალეგალური კომერციული მოპოვება ხდებოდა. წესის შემოტანის შემდეგ კონკრეტულ რესურსზე მოპოვების უფლება ორ მხარეს შორის შეთანხმებულად განსაზღვრულ ტერიტორიაზე კომერციალიზაციის მიზნით ყოველწლიურად გაიცემა. ეს უფლება გაიცემა ხაზი მინდა გავუსვა ერთჯერადად და გაიცემა ყოველწლიურად. Რომ არ მოხდეს ყოველ დაბნეულობა და გაურკვევლობა და მაკონტროლებასაც და მეწარმესაც კონდეს გარკვეული სად ოპერირებს რა ტერიტორიაზე და რომ ეს არის ერთი წლის ერთჯერადი მოპოვების უფლება, სავარაუდოდ ნებართვა. მოპოვების შემდეგ წლის ბოლომდე ეს მომპოვებელი წარადგენს გარკვეულ ანგარის საბჭოს სააგენტოში ფაქტობრივად რა მოიპოვა რესურსი და იხდის აი ამ ფაქტობრივად რა მოიპოვა ბუნებრივი რესურსების სარგებლობის მოსაკრებლის კანონით განსაზღვრულ მოსაკრებელს. Როგორ უნდა გავარჩიოთ კოოპერატიული კომერციული მოპოვება კერძო მოხმარების მიზნით კრეფვისგან? ეს ერთ-ერთი მთავარი კითხვაა, რომელზე პასუხი არ სამინისტროში აქვთ. ჩვენ შევამოწმოთ მხოლოდ იმას, რა ვისეთ გავეცნებართვა და რა პირობებით გავეცნებართვა. ამ ეტაპზე მეტი შეუძლებელია. ასე უნივერსალური კონტროლის მექანიზმი ასეთ შემთხვევაში, როდესაც დაშვებული გახდეთ პირადი სარგებლობას და მათ შორის კომერციულით, შეუძლებელია ესეთი რაღაცა უნივერსალური მექანიზმი მოიჩინო. რაც შეეხება მეორე მხარეს, ბიზნესები, რომლებიც უკვე წლებია არამერქნული რესურსების მოპოვებას ახორციელებენ და მათ შორის ისეთი ჯიშები შედის, როგორიც კენგრა და მაყვალია, აღნიშნავენ, რომ ქვეყანაში აღნიშნული რესურსების რეგულირება უნდა ხდებოდეს, თუმცა არა ამ ფორმით, რადგან ახალი წესი მათთვის ფინანსურად დამაზარალებელი აღმოჩნდება. ეს ჩვენს ქვეყანაში ჯერ ადრეა. ასეთია კოოპერატივების მოკლე შეფასება. მათ თუ დაუბეგრავთ ჩვენ ისინი ამ საქმიანობას თავს დაანებებენ ნამდვილად და აღმოჩნდება რომ უამრავი პროდუქტი რომელიც შეიძლება გამოყენებული იქნას და ეკონომიკას ხმარდებოდეს ჩვენ ეკონომიკურ ქვეყნის ეკონომიკური ზრდას ხმარდებოდეს ჩვენ ამ პროცესში შევაჩერებთ ასე მგონია მით უმეტეს რომ ამ რესურსებით ასათვისება ჩვენ სულ ახლა ხანს დავიწყეთ ეს რესურსები არ აითვისებოდა ბაზრების მოძიების პროცესში ვართ და ამ კანონმა შეიძლება ეს მიმართულება მთლიანად გააჩეროს. ახალი წესის შემოღებას მთავრობის მხრიდან გადადგმულ არასწორ ნაბიჯად აფასებენ უდაბნოშიც, სადაც განმარტავენ, რომ ნებისმიერი ბიზნესისთვის გაუთვალისწინებელი ხარჯის დაკისრება დამაზარალებელია და თუ კი ეს ტყის ფონდის დაცვას ემსახურებოდა, კონკრეტული სხვა სახის რეგულაციების შემოღება უნდა მომხდარიყო. სამსახურს ქმნი ხელოვნურად და რას გაძლევს ემსაც დამატებითი ხარჯი, დამატებითი რეგულაციები, რომელსაც პრობლემას თან ვერავინ ვერ გამ 10 კაცი თუ არ სათითაოდ გავიშლებით იმ ხელაფართობზე, რომ ან დამოუკიდებელი ვიქნებოდ, ჩაოლებდოთ, ანუ როგორ მიმტკიცებ, ანუ არ არის მაგის კონტროლ მექანიზმი არ არსებობს. ხო, ჯერ მე მგონი ადრია რა ჯერ კარგად დასახვეწია ეს სქემაც და ცოტა დრო ჭირდება და მეტი მუშაობა ალბათ და რაღაც მეტი შესწავლა, როგორ არის რაღაც საუკეთესო დეტალების გადმოტანა ჩვენთან. ამ ეტაპზე უცნობია ბევრი დეტალი, მათ შორის ის მოსაკრებელი, რაც კოოპერატივმა უნდა გადაიხადოს, თუმცა ცნობილია ის, რომ თანხა სიმბოლური იქნება, რაც შესაბამისი პასუხისმგებელი სტრუქტურის მტკიცებით მეწარმეს არ დააზარალებს. დეტალები მომდევნო ორი თვის განმავლობაში კიდევ დაზუსტდება.